გამარჯობა. თქვენ ჩემს უკან ხედავთ ნიშანს სურსათის უმნებლობის სააგენტოსი. ეს არის უწყება, რომელმაც უნდა დაიცვას ჩვენი ინტერესები იმასთან დაკავშირებით, რას ვჭამთ, რას ვსვავთ, ვიწამლებით თუ არა, ჯამთელია თუ არა ჩვენი გარემო და ის, რასაც ჩვენ ვიღებთ. გაზრდილი რაოდენობა სიმსივნეების დასრულებში და ბავშვებში არის ერთ-ერთი მაჩვენებელი, რომ რაღაც კარგად ჩვენ გარემოში არ არის. ცოტა ხნის წინ, როდესაც დაიწყო რძის სკანდალი, ეს ერთი დღე გრძელდებოდა მხოლოდ, ორი განცხადება მოვისმინეთ სააგენტოს ხელმძღვანელისგან და ყველაფერი თითქოს დასრულდა. ჩვენ გვჭირდება საჯარო განხილვა, საჯარო ინფორმაცია. თქვენთან ერთად, მშობლებთან ერთად, სააგენტოს დირექტორის პირისპირ, მას მოუყვანოს მწარმოებლები, ვინც უნდა ის მოიყვანოს, მაგრამ ჩვენ უნდა გავიგოთ რძე და სხვა ყველაფერი მოგვიანებით, მაგრამ ახლა რა ვითარება გვაქვს რძესთან დაკავშირებით? ჯამთელია თუ არა ეს რძე? როდის, ვისგან შემოდის, როგორი წარმოება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ჩვენი მომავლის საკითხი და მე ამას გავყვები ბოლომდე.